მიუხედავად იმისა, რომ ჰაერის დაბინძურების პრობლემის მოგვარების თვალსაზრისით პროგრესი შეინიშნება, ევროპელთა ჯანმრთელობას ჯერ კიდევ ემუქრება საფრთხე. ევროპის გარემოს დაცვის სააგენტოს 2022 წლის ანგარიშის მიხედვით, ევროკავშირში ბოლო წლებში ჰაერის ხარისხი ვერ აკმაყოფილებს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ დადგენილ უახლეს სტანდარტებს. ანგარიშის მიხედვით ირკვევა, რომ ჰაერის დაბინძურებამ 228,000 ადამიანის ნაადრევი გარდაცვალება გამოიწვია. 49,000 ადამიანის გარდაცვალების მიზეზი სხვა ტოქსინებთან ერთად აზოტის დიოქსიდი იყო. 24,000 ადამიანის გარდაცვალებისა კი ოზონი. ჰაერის დაბინძურება უარყოფითად მოქმედებს ჯანმრთელობაზე და ის გულსის ძარღვთა და რესპირატორულ დაავადებებს იწვევს. თუმცა ამავდროულად ზოგადი ვითარება უმჯობესდება. 2005 წლიდან მოყოლებული ნაადრევი სიკვდილიანობის მაჩვენებელი 55%-ით შემცირდა. ანგარიში ასევე ხაზგასმულია ჰაერის დაბინძურების პირდაპირი გავლენა ბუნებაზე, როგორც ეკოსისტემებზე, ასევე სასოფლო-სამეურნეო მიწებზე. გარკვეულ ადგილებში აღმოჩნდა ოზონისა და აზოტის დამაზიანებელი მაჩვენებლები. თუმცა ეს ტენდენცია ციკლებს. ევროკავშირში ასევე მცირდება გოგირდის, აზოტის ოქსიდისა და ამიაკის რაოდენობაც.